გამარჯობა, ამ ვიდეოს შეი. აგიხსენთ რა არის ვიდეო კარტა, როგორ შეგიძლიათ გაარჩიოთ ძლიერი ვიდეო კარტა სუსტისგან და რა დამახასიათებელი თვისებებით განსხვავდება თითოეული ვიდეო კარტა. პირველ რიგში დავიწყოთ სახელებით. თითოეულ ვიდეო კარტას აქვს სხვადასხვა სახელები, რომელიც შეიძლება დამამნეველი იყოს ყოველ თქვენთაგანისთვის. მაგალითად, Nvidia-ს აქვს სერიების სახელი, როგორიც არის GT, GTX და RTX, რომელიც აღნიშნავს თაობას. ამის შემდეგ გვხვდება ციფრი, რომელიც არის სერია გამოშვების და შემდეგ უკვე შეიძლება მოდიოდეს რაიმე დამატებითი ატრიბუტი, რომელიც შეიძლება იყოს TI ან Super და სხვა. GT ნიშნავს GeForce, რომელიც უბრალოდ არის Nvidia-ს ვიდეო კარტების ბრენდი, დედათარებს არ ნიშნავს. GTX უკვე ნიშნავს Gigatexel Shader Extreme, რაც უკვე აღნიშნავს Nvidia-ს მიერ შემოღებულ ახალ ტექნოლოგიას, როდესაც GTX-ი გამოვიდა. და უკვე RTX-ი ნიშნავს Ray Tracing Texel Extreme, რომელიც RTX ტექნოლოგიას აღნიშნავს, რომელიც უკვე საბოლოო ტექნოლოგია Nvidia-ს. მაგალითისთვის, Super-ი და TI ვერსია რა აღვდით ვიდეო კარტებისი. TI გაცილებით უკეთესია ვიდრე Super-ი, მაგრამ Super-ი უკეთესია ვიდრე სტანდარტული ვიდეო კარტები. თუ მაგალითად შეხვდებათ GTX 1080 Super-ი ან GTX 1080 TI, ასევე როგორც ისიც გვაქვს GTX 1080, პირველ რიგში ყველაზე ზუსტი იქნება GTX 1080, შემდეგ მაგაზე ცოტა ძლიერი იქნება Super-ი და მაგაზე უკვე ძლიერი, საბოლოოდ ყველაზე ძლიერი სერია რაც აქვთ არის TI. TI-ს უკვე შეიძლება მეტი მეხსიერებაც ჰქონდეს VRAM-ი. AMD-საც მსგავსი დასახელებები აქვს, სახელები. მაგალითად, AMD-ს ვიდეო კარტებში გვხვდება ჩვეულებრივი Radeon ვიდეო კარტები, რომელიც იყო ძველი ვიდეო კარტები, შეიძლება ერქმეოდა ვიდეო კარტას Radeon და რიცხვი რაიმე, რომელიც განსხვავდებოდა სერიების მიხედვით. მაგალითად, Radeon 600 ან Radeon 8000. რაღაც დროის შემდეგ უკვე გამოვიდა Radeon RX-ი, რომელიც უკვე აღნიშნავდა Radeon Experience. და გაცილებით უფრო მაღალი ხარისხის ვიდეო კარტები იყო RX დასახელებით. ამავდროულად RX-თან ერთად იყო რამოდენიმე სერია, რომელიც იყო R5, R7 და R9 სერიები, რომელიც იყო ორი ტიპის, ანუ ორჯერ გამოვიდა ორი თაობის R5, R7 და R9 მოდელები არსებობს, მეორეს და მესამეს სერიები. RX შეიძლება როგორც Nvidia-ს აქვს TI და Super მოდელები, AMD-ს ვიდეო კარტებსაც აქვს XT მოდელები, რომელიც არის Extreme მოდელი, ანუ ყველაზე მაღალი ხარისხის ვიდეო კარტა. AMD, რა თქმა უნდა, ვიდეო კარტების გარდა პროცესორებსაც აწარმოებს და ამიტომ მათ ასევე აქვთ ინტეგრირებული ვიდეო კარტა, რომელსაც ეწოდება Vega გრაფიკა. Vega არის ვიდეო კარტა ინტეგრირებული პროცესორში, AMD-ს პროცესორებში, რომელიც ხანდახან უტოლდება დაბალი დონის ვიდეო კარტებს თამაშების გახსნაში და ასე შემდეგ. როგორც აღვხსენი, Nvidia-ს აქვს GT, GTX და RTX დასახელებები, AMD-ს აქვს ჩვეულებრივი Radeon-ი, RX-ი და Vega გრაფიკა, რომელიც უკვე პროცესორის ვიდეო კარტაა. ამასთან ერთად ასევე ვიდეო კარტის სიძლიერეს აღმნიშვნელი სახელები შეიძლება Nvidia-ს ჰქონდეს: Super-ი და TI, ხოლო AMD-ს XT. გადავიდეთ არქიტექტურაზე. წლების განმავლობაში ბევრჯერ შეიცვალა AMD-ს და Nvidia-ს ვიდეო კარტის არქიტექტურაც, რომელიც განისაზღვრება ნანომეტრებით, ანუ რაც უფრო პატარაა თითოეული სილიკონის ჩიპი, მით უფრო თანამედროვეა, ესე ვთქვათ, ეს არქიტექტურა. Nvidia-მ ადრე დაიწყო ძალიან ვიდეო კარტების წარმოება, სანამ GeForce შექმნიდნენ საერთოდ, მაგრამ ცნობადობაში როცა შემოვიდა Nvidia, მაშინ ჰქონდა პლატფორმა Tesla და Tesla 2, რომელიც აწარმოებდა ვიდეო კარტებს GT300-დან GTX300-მდე. შემდეგ გამოვიდა უკვე ახალი არქიტექტურა, რომელიც იყო Fermi და Fermi 2, რომელმაც აწარმოა GT400-დან GTX600-მდე, 600-ის სერია, ანუ შეიძლება 630-იც ამ არქიტექტურაზე ყოფილიყო დამზადებული. შემდეგ იყო უკვე Kelper 2 და Kelper 3, GT600-დან GTX700-მდე, შემდეგ Maxwell და Maxwell 1 და Maxwell 2, GT700-დან GTX900-მდე სერიები. ხოლო უკვე თანამედროვე ვიდეო კარტებიდან, რომელიც იყო GT1030, რომელიც ახალი, ყველაზე ახალი GT მოდელია, GTX1080-მდე წარმოებული იყო Pascal-ის არქიტექტურაზე. ხოლო საბოლოო არქიტექტურა ეხარას ციყანებად Pascal-ის შემდეგ არის Turing RTX სერიები, რომელსაც უკვე დაემატა RTX გრაფიკული მონაცემები. თუ კონკრეტულად გაინტერესებთ Ray Tracing-ი რა არის, შემიძლია ცალკე ვიდეო გავაკეთო, მაგრამ მოკლედ რომ აღიხსნათ, Ray Tracing-ი არის ტექნოლოგია, რომელიც სიმულაციას უკეთებს რეალური ტიპის ნათებას და ჩრდილებს. მაგალითისთვის, თუ გვაქვს თამაში ერთი სინათლის წყარო, Ray Tracing-ის საშუალებით ჩვენ შეგვიძლია ამ ერთი სინათლის წყაროს გამოყენებით სინათლე ისე გარდაოტეხოთ 3D მოდელებზე, რომ რეალისტური გამოსახულება მივიღოთ თამაშებში. ანუ ყველაზე მარტივად ესე შემიძლია აღიხსნათ.
ხოლო AMD-საც მსგავსად ჰქონდა სხვადასხვა ტიპის არქიტექტურები, რომელიც იყო R700C, VLIWS, ანუ სხვადასხვა ტიპის სახელები ჰქონდათ ძველ ვიდეოკარტებზე. ბოლო ორი იყო GCN1, 2, 3, 4 და 5. R7, R9 და RX სერიები მან დაიწყო ამ პლატფორმებზე. ხოლო საბოლოო არქიტექტურა, რაც ახლა იყენებენ, არის RDNA 1 და 2. გავიარეთ არქიტექტურაც. რა თქმა უნდა, თუ ვიდეოში რომელიმე ადგილას რაიმე ვერ გაიგეთ, აუცილებლად დააკომენტარეთ, დავეცადები კი პასუხოთ. და საბოლოოდ უკვე გვაქვს ვიდეოკარტის მონაცემები. პირველ რიგში ვიდეოკარტის მთავარი დამახასიათებელთვისება არის ბირთვები, როგორც პროცესორის, მაგრამ პროცესორისგან განსხვავებით ვიდეოკარტის პროცესორს აქვს გაცილებით მეტი ბირთვები. ანუ პირველ რიგში, როცა ადარებთ ორ ვიდეოკარტას, უნდა დააკვირდეთ, რამდენი core count-ი აქვს, ანუ რამდენი ბირთვი აქვს იმ ვიდეოკარტას, რაც მეტებით უკეთესია. ამის შემდეგ რა სიხშირეზე მუშაობს ბირთვი თითოეული და მეხსიერება რა სიხშირეზე მუშაობს. იმიტომ რომ ვიდეოკარტას არა მარტო პროცესორი აქვს, რომელიც ამუშავებს ინფორმაციას, ასევე აქვს მეხსიერებაც, რომელიც ამ ინფორმაციას ინახავს და აწვდის სხვა ნაწილებს. ამიტომ რაც სწრაფი არის ორივე სიხშირე, მით უფრო სწრაფად იმუშაობს ვიდეოკარტა საერთო ჯამში. მაგრამ რა თქმა უნდა, მიწოდება ამათ შორის შეიძლება ჩიპსეტებზეც იყოს დამოკიდებული, ანუ ჩიპები და კონტროლერები, რომელიც ვიდეოკარტაზეა ჩამონტაჟებული, და უნდა გავითვალისწინოთ bandwidth-ით. Bandwidth speed ნიშნავს რამდენი გიგაბაიტი წამში ინფორმაცია შეუძლია გაატაროს ვიდეოკარტას. და ამის შემდეგ რჩება ერთი RAM, რომელიც არის უბრალოდ ვიდეოკარტის მეხსიერება, რაც ეწოდება VRAM. დღესდღეობით ვიდეოკარტებში მინიმუმი შეიძლება გქონდეს 2 გიგაბაიტი, რადგან ნაკლებზე უკვე ბევრ რაღაცა გაჭედავს და საშუალოდ რეკომენდირებული არის 4 ან ზემოთ. 4 გიგაბაიტი ვიდეოკარტას რომ გქონდეს ან ზემოთ უფრო. ანუ თუ ვადარებთ ორ ვიდეოკარტას, მაგალითად შევადაროთ GTX 1060, GTX 1660. შევიდეთ user benchmark-ში. User benchmark-ი კარგი საიტია, რადგან მონაცემების გადამოწმების გარეშე გვეუბნება რომელი ვიდეოკარტა უფრო ძლიერია პროცენტების მიხედვით. მაგრამ თუ კონკრეტულად გვინდა რომ მონაცემები შევადაროთ ამ ორი ვიდეოკარტაში, შეგვიძლია გამოვიდეთ უკან და გვაქვს აი საიტი, რომელსაც ჰქვია gpucheck.com. შევიდეთ აქ და მარჯვენა მხარეს რომ დაბლოთ ჩამოვალთ, შეგვიძლია წავიკითხოთ სპეციფიკაციების შეფასება. მაგალითად, GTX 1660 და GTX 1060. როგორ განსხვავდება clock speed-ები? მაგალითისთვის, 1660 აქვს 1795, 1709 აქვს 1060. ანუ ოდნავ უფრო სწრაფია 1660 სიხშირით. Memory clock-ი, ანუ მეხსიერების სიხშირით თითქმის იგივეა, განსხვავება თითქმის არ არის, ოდნავნელი არის 1660. არქიტექტურა Turing-ი აქვს 1660, რომელიც უფრო ახალია, ხოლო 1060 Pascal-ი, რომელიც როგორც ახსენეთ, უფრო ძველი. Bandwidth-ის თითქმის არ განსხვავდება, ანუ გატარების სისწრაფე, ინფორმაციის გატარების სისწრაფე არ განსხვავდება. მეხსიერებაც 2.6 GB აქვს. ორივე GDDR5-ია. საბოლოო ჯამში პატარ-პატარა განსხვავებები, ერთი და იგივე მეხსიერება აქვთ და თითქმის ყველაფერი ერთი და იგივე აქვთ, რამოდენიმე რაღაც გარდა. და ყველაზე რადიკალური განსხვავება არის boost clock-ში, რომელი უფრო მაღალ სიხშირეს აღწევს დიდი დატვირთვისას, და მეორე არქიტექტურა. რადგან 1660 უფრო ახალი არქიტექტურაა, მონაცემების გაცილებით უფრო უკეთესად იქნება. და თუ შევადარებთ, მწვანე არის 1660 და სხვადასხვა თამაშებში 1660 უკეთესი მონაცემები აქვს დაფიქსირებული. აბსოლუტურად ყველა თამაში 1660 უკეთესი შედეგები აქვს. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, როგორ შეგიძლია შეადაროთ ვიდეოკარტები ერთმანეთს ამ მონაცემების გამოყენებით. თუ რაიმე გამომრჩა, დააკომენტარეთ, დავეცადები რომ შემდეგ ვიდეო გაგვთილში ეგეც აღვნიშნო. თუ დაგეხმარათ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში შეხვდრამდე.